გამარჯობათ მეგობრებო, კიდევ ერთხელ დავბრუნდით ყუთების გახსნით, როგორც ყოველთვის. ამჯერად აკაუნტი გვათხოვა თორნიკემ. ვისც არ დაგეზარებათ გადადით, ჩიქენები გავგზავნეთ. აგერ არის კოდი 510 086 610 099. გვაქვს დაახლოებით 100 პლუსი, კი არა 150 პლუსი, მაგრამ აქ მარტო 30-ს გავხსნით პრემიუმს. სულ გამოგვივა 133 ყუთი. ვნახოთ რეებს დაგვიგდებს რა. გავხსნათ კლასიკები კი არა და საპლაით დავიწყოთ, ვნახოთ რეები გამოვა, აბა. ჩემთან არაფერი არ დააგდო ამ. აი, ვაცადოთ 10 ცალს. კიდევ კაი ჩემთან იზმარი მაინც დააგდო, უნდა მოსავე. ოპა, ეს სამოდამო კაია. დავაი შემდეგი 10. ამ საპლაის რაღაცა უნდა უშვენო, უშველო ნუ ნამოსავება. იმინა იდიოტობაა. ეს დღის ან დღიური ისენი იმებს რო აგდებს. ნუ შენ ხო, მაგრამ სხვას არავის არაფერს არ აძლევს, ხო არ გადაო, არაფერს არ აგდებს, აი ვაფშე არაფერს არ აგდებს. ეს დღიური კიდე რა თმინდა. შეხე. უი, დაგვავიწყდა რაღაცეების თქმა. ეს ვიდეო უნდა ავიყვანოთ 5000 ლაიქზე. აუ რა და არა, ეგ თავში რომ მეთქვა, მერე ბოლოს, მაგრამ ეხლა დაგვავიწყდა. 5000 ლაიქზე უნდა ავიდეთ. არა, 5. 6 არ ადის. 5000 ლაიქზე ავიყვანოთ აუცილებლად ხალხო ეს ვიდეო, რომ შემდეგშიც დავდოთ ხოლმე ესეთი სახის ვიდეოები, ოფენინგები. დავაი ეს დავსქიფოთ. აუ ეს მეც დამიგდო სამუდამო. ო, ხაია ხუთი ცალი მატერიალი, კაია. ესენი მაინც დაყაროს ამეებს, უნდა ჯობია. ვინა იდიოტობაა. ოპა. ესე სამუდამო ეხია ეხა, გაასწორებდა. კაი. გარანტირებული არ გაგიხსნია. გავხსენი, წეღან ხო გავხსენი. როგორ გახსნი? გავხსენი. არ იყო კიდე? არა, ერთხელ 30 უნდა გახსნა. 30-ზე გაძლევს ერთი ცალი გარანტირებულის დაგდების უფლებას. ერთი ყუთიც ჩავამატოთ კლასიკებს. და გამოგვივა 55. კაი, ეხლა კლასიკები გავუშვათ და ბოლოსკენ შემოვინახოთ როგორც ყოველთვის პრემიუმები. და ეს ხუთი გავხსნათ, ხუთი ცალი გავხსნათ სათითაოდ. ნახოთ. მე თითოზე დამიგდო ხო იზმანი, ჩოხა? არ ვიცი, გვიან კი, კი, ერთზე დამიგდო. მეოთხეს თუ მეხუთეზე დამიგდო. კლასიკმა დღეს ორი ლეჯენდარი დამიგდო. არზუს რო არ დაუგდია, მაშინ მერე და ეხა დააგდო. ნუ როდესღაც ხო უნდა დაეგდო. Don't kill me, არა ის, დავაი 10 ცალი. არ ვსქიფობთ 10 ცალს. დავაი ლეჯენდარები დაყარე რა. ესენი არ გვინდა. ოსმანი კაია. ეს გქონდა? არ ქონდა. მაგრამ ლეჯენდარი არა, რად გინდა. დავაი 10 more. ჯიგარი.. იმენა იდიოტობაა ამ ყუთების გახსნა მე მგონი. კლასიკზე იმენა ძალიან უნდა გაგემართლოს იმენა რაღაცა რო დაგიდოს. ანუ ბიჭო იქ რო არის ის უეჭველს რო გაძლევს მეათე ზაქათს უნდა გააკეთონ ეგეთ რაღაც თორე რა პონტია ტო. ნახე ეს მეორედ დააგდო ეს ტაფა. კაი რა ღადაობ. ემ4 დააგდე ან რაღაცა ქენი. ეხლა რო ემ4 დააგდე. მესამე ტაფა. ოპა, ეს კიდე კაია. აი ბოლომში რაღაცები დაყარა. მაგრამ აქედან დარწმუნებული ვარ რაღაცები ექნებოდა. ტაფა იასნა ქონდა. მანქ ხო, არა, ტაფა ჩვენ ბევრჯერ დავაგდეთ თორე. ის ტაფაც არ ქონდა, ნახე, სამჯერ დავაგდეთ, ეს ტაფა არ ქონდა. ის მაინც არ ქონდა, მანქანაც არ ქონდა. კაია, კაცო, კაია. ოპა, რაღაცაც მოგვცა კიდე. აჰა, ერთი ლეჯენდარი ზმანი შეემატა. ტაკ. პრემიუმმა უნდა იგიჟოს ეხა. ეხა პრემიუმად სვეჩი უნდა იგიჟოს. ნუ ეს ზვანები არც ერთი არ ქონია, შეხედე. ნუ ეს სამუდამო არ არის. ესენი, ნუ აქ დიდი არაფერი. ეს ჩანთა სამუდამო არ არის. ესენი სამუდამოებია. ესეც სამუდამო არ არის. მანქანა სადაა? მანქანა არ ყავდა, მე მგონი. ვაფშე, ხო, ესეც არ ყავდა. მშვენიერი, ამაზეც სქინი იქნება. რესლერის. კაი, დავაი, ეხა 30 ვხსნით პრემიუმს მხოლოდ და მხოლოდ. UMP-ზეც არ ქონდა მე მგონი სკინი, ნახე. ხო, არ ქონდა. კაია, ეს ოთხი ცალი დამიგდო წეღან. ასწორებს. ესეც სამუდამო არაა. კაი, დავაი, გავუშვათ ეხა 10 ცალი პრემიუმები. დავაი, აქ რა გვინდა ეხა ჩვენ? ნუ რა თქმა უნდა ეხა ესენი თუ დააგდო რაღაც სასწაული უნდა მოხდეს, მაგრამ თუ დააგდო ძალიან კაი. ეს ძერსკი სეტია. ძალიან, ეს ნახე რა ძერსკად აყავს აქ. ძალიან ძერსკი სეტია ეს. კაროჩე M24 გვინდა, მანქანა გვინდა უეჭველი. და ნუ ესენი თუ დალშა თუ დააგდო, ჩანთაც ძალიან კაი ჩანთაა. დავაი, M24 და მანქანა რა. დავაი, 10 ცალი გავუშვათ. პროსტა დააგდე რაღაც, სანამ გარანტირებულის გარეშე. ნახე რა ებზე ტრიალებს. ოპა, ეს პროსტა დააგდო. ძალიან კაი, პროსტა თუ დააგდო, კაია. ეხა რა გვინდა, აბა? ეხა თოვლის ბაბა უნდა დააგდო, არა რა თოვლის ბაბა. გოგოს სეტი. აუ, კაროჩე რა, ეს აბა დოკი, იმენა აი რა შუაში, ან ლეჯენდარი რატოა ვაფშე, აი ეს არ მესმის, უნდა მოსავიყო. აი ეს რა შუაშია? აი ეს ყველაფერი მესმის. აი ეს ვისთანაა? რაღაცა სისულელე რო იყოს, ეს რა სისულელე რა? დავაი შემდეგი 10. პროსტა დააგდე რაღაცა. ესე რა ჯანდაბაა. მიდი, მიდი, ერთით ჩატრიალდე. ოპა, მშვენიერი. ეს უკვე მომწონს. ანუ ეს მესამეა და ეხა გვინდა ჩანთა ან მანქანა, ან M24. ან რაღაცა დააგდე. ტაფას დააგდე. ხო. აუ, გაჩუმდი რა კაზანჯი, უნდა მოსავიყო რა ცუდი ენა გაქვს ბრატ. ტაკ, ეს დავაგდეთ, ეს დავაგდეთ, ეს და ეს, ხო? აი ეს ოთხი ცალი. ესენი არც ერთი არ დაუგდია ჯერჯერობით. ბიჭო, ესეც ზერსკია. კაროჩე, ეს და ეს აქედან რაღაცა დააგდე, ნუ მანქანა ხო არ ღადაობ, ეს მანქანა არ ვარდება თუ რა არის? ეს ხო ტენტის გარეშეა, ჩვეულებრივი უაზია, ხო? მე მგონი ხო. კი. ძალიან ზერსკია. დავაი, შეულოცოთ უაზს და M24-ს. ბიჭო, M24 ზერსკია. ცოტა კარდონს გავს, მაგრამ დავაი 10 ცალი ბოლო. ბიჭო, დიდია ძალიან ის. ხო. უკან იმენა კარდონია ეგ შეღებილი. იმენა როგორი ეს კაცს რო უნდა ურტყა. დავაი, ეგრევე. კაი ხარ. პირველივე მომეწონა ლეჯენდარი. დავაი, ეს გვაქვს. კი, კი, ერთს უეჭველი ხო აგდებს, მაგრამ კიდე გვინდა. შეხედე აი. M24. არა უშავს, M24 კაი არის, მაგრამ მანქანა არ დააგდო. Dazzling Salute M24. ბიჭო, ცუდი არ იყო, არა, ბევრი დაყარა. აი ამან იჯიგრა, ეხა საკაიფოდ ბრატ. ამან იმენა დაყარა. 30-ში. ცვეთში, ხო, 30-ში დააგდო 6 ცალი. 1 2 3 4 5 და მანქანის ყუთები რო არის რა, ის დასააპგრეითებელი მანქანა რო არის, ეგეც გახსენი, მიდი ერთი 10 ცალი, ორი მატერიალი მინდა რომ ლეველი. სად არის დასააპგრეიდებელი მანქანა? მანქანაში აი მან. სად მანქანაში? აი მანდვე არის. აა, მოიცადე, აქ ხო არა? ხო, მანდ აი ვეჩი. აი აქ. ეს გყავს და აქ უნდა გავხსნათ რამე? აქ არასდროს არ ყოფილვარ პირველად ვარ. ყუთებში არის თვით. ეგ მყავს ხო და. აქ ყუთებში როგორ უნდა შევიდე მართლა არ ვიცი. თვითონ იმ ყუთებში შედი სადაც ხსნი. ინვენტარში? არა, არა, ყუთები სადაც უნდა გახსნა მანში. აქაა ყუთები. და მან დაბლა, აი სულ დაბლა მარჯვნივ რო. აა, всё, всё, გასაგებია. და აქ უნდა გადავიდეთ. ავი ერთი 10 გახსენი, ორი მატერიალი. ო, ეს მატერიალი რომელია რომ ითხრა ეს? ხო, ეგ ხო. ჯოკერვა ხატია? 10 ცალი გავხსნათ? ხო. დავაი. ერთი ცალი გაკლია რომ დააპგრეიდო, ხო? ორი ცალი მაკლია. აა, ორი ცალი. შეიძლება პირდაპირ. უი, შეხედე 3, 2 და ერთიანია. ო, ეს კაია. შეიძლება მანქანას გაისროლოს და გადაცვალოს. კი ბატონო. კი, შეიძლება. კი. რამდენზე იცვლება ერთი მანქანა? აუ, არ ვიცი, გარანტირებულში დავაგდე. სამზე ან ორზე აა, გასაგებია. კაი, დავაი, ეს გვინდა. დავაი, 10 ცალი გავუშვათ. ეს არასდროს არ გამიხსნია. ჩაიფიქრე მერე რა. ოპა, ერთ ცალი არის. დავაი, ერთიც, ერთიც. ერთიც კლიუჩი მოგვცა. მიდი რა, მიდი. ოპა, ძალიან კაი. საღო, საღო, ლამან გაასწრო რაღაც. ანუ ეს არ ვიცი ეხა ამის პრინციპი როგორ აგდებს თუ არა, მაგრამ არ ვიცი რა უნდა გავხსნა კაცო. აა, დაჟე ესეც გიმატებს ლეველს, ნახე. იმენა. ბიჭო, ეს არ ვიცოდი რომ მანქანას შეგიძლია გახსნათო. ეს სულ რო ყოფილა არ ვიცოდი. მე მგონა ერთხელ იყო და ვსო. არა, არა, ეს კაი ხანი იქნება. ვა. ბარემ დააპგრეითე ეგეც მანქანას და. ერთი ლეველი თუ სამი ლეველია? ორი არის და სამზე გადავა ეხლა. აქ საით ეხლა? აქ. აზზე არ ვარ, უნდა პირველად ვარ აქ შემოსული. არა, იქ წეღან რო შეხვედი. აი. აა, აგე upgrade. ოთხზე გადადის? აა, მესამეზე. მესამეზე გადადის. მე აუ, რამდენი ლეველი აქვს ხო არ ღადაობ, შეხედე. დავაი level up. მშვენიერი, გილოცავ ძმაო. ეგ რა გაკეთდა. სამი ლეველიც გადავიდა. პრემიუმად ამან. პრემიუმად ამან, ხო, იჯიგრა. აი კლასიკებს აღარ შევაგროვებ. არა, აი კლასიკებსაც ტყუილად, ანუ პროსტა აი რატო ვაგროვებ კლასიკებსაც, იცი რომ აი ვიდეო ცოტა გაიწელოს რა, თორე მარტო პრემიუმს ხო არ გავხსნედი და იმას საფლაის. მაგ პონტში არის კლასიკი, თორე იმენა არაფერს არ აგდებს, აი ვაფშე რა. რავი, გასწორ ამ სხვა ვიდეოს გაწერვა გინდა 180 საფლი ქონდა ბიჭო. 80 არ მქონია. 180 საფლი. არ მქონდა 180, შემეშალა თქო, ხო გითხარი მაგაზე რა 180. აუ, კაი გამოვიდა, კაი იყო, კაი იყო. კლანშიც გავაგზავნეთ ესენი, ჩავაქოლექტოთ. 6 ცალი, მაგრამ ბიჭო, აი ხა ესეც გააფუჭეს, აღარ აგზავნის ყველას რო აგდებ. არა და 6 უნდა იყოს აქ და არ გააგზავნა. კაი იყო, მანქანაზე გაასწორა. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო რა. მოიცა ვნახოთ აბა მაინც რეები დავყარეთ. ნუ ეზმანი. აქ დისმენთლი გავუკეთოთ ესენი რაც არ გვინდა. ეზმანი დავაგდეთ. ეს ქუდი დავაგდეთ, თოვლის ბაბუს თავი დავაგდეთ, რაღაცნაირი. ესენი დებილობებია დალშე. აქეთაც არაფერი არ დაგვიგდია. იარაღებში სკარელი, ნუ ეს იმისია, რა ქვია. ესეც ახალი მანქანა, პიპია, სამლეველიანი. უი, ეს ტაფაც დაგვიგდია. ნუ კაი იყო, რავი, 6 ცალი რო ხდება ამ სეტს? 30-ში თან 30-ში, 30-ში კი არა, მე 55 გავხსნი და 55-შიც ვერ ამოვაგდე 6 ცალი. გასწორა მაგრად. მოკლედ მეგობრებო, სულ ეს იყო რა. ავიყვანოთ აუცილებლად ეს ვიდეო 5000 ლაიქზე და აუცილებლად გამოეწერეთ არხი, რომ კიდე გადავიღოთ ესეთი მსგავსი სახის ვიდეოები. ამით დაგემშვიდობებით მეგობრებო და შემდეგ ოფენინგამდე. კარგად იყავით, მადლობა ყველას ვინც იყავით და აბა კარგად.